სტაბილურობა ზუსტად ისხება იჟერება იმ ამის პრობლემა რომელიც აღიქება რესპუბლიკელებს აღიქება ახლა შემთხვევაში ეს არის რომ ჩვენ პრობლემებზე თვალს არ ვუჭავთ და საჯარო ლაპარაკობთ რა შეკეთდა დაკავშირებით და მე ვფიქრობ რომ ყველა და ყველა საკუთარი ძი კაფეო და კითხოს მაგისტრი მოსამართლის წინაშე რა ის სასამს განზრახ ჩვენების მიზეზს და ხშირად ჩვენება ის პასუხს და ის არის მხოლოდ და მხოლოდ ცრუ ან განზრახი ვერ აიძულებს პოლიციის განყოფილებაში მის მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის მე უბრალოდ კითხვას დავაზუსტებდი ვისგან გაიჟღერა იმ რას თქვენ კითხეთ რესპუბლიკელებსა და მრეწველების კოალიციაში ერთად თქვა ვინ არის ამის გამხმოვანებელი მაგალითად რესპუბლიკელები რომ ვიმოქმედებს სხვა ვინ თქვა ეს მეტი ეს არავის არ თქვა ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა თქვა ამასთან დაკავშირებით რომ რესპუბლიკელებმა წამოიწეს პრობლემა რომელიც არ ეხება რესპუბლიკელებს არ ეხება არათა შემთხვევაში მრეწველებს რესპუბლიკა წარმოიწეს პრობლემა რომ ერთი დეპუტატის პოზიცია არ შეესაბამება კოალიციის პოზიციას ჩვენ ვალდებული ვიყავით რომ ეს საკითხი დაბრუნდება ამიტომ სხვა ტიპის დისკუსიაში ჩვენ შესმოს არ ვაპირებთ და კოალიციის ყოფნა არ ყოფნის საკითხი ნამდვილად ამ თემასთან კავშირში არ არის კოალიციის საფრთხე ნამდვილად არ ემუქრება იმის გამო რომ ჩვენ თვლით რომ კოალიციის შემადგენლობაში ერთი კონკრეტული დეპუტატის პოზიცია განსხვავდება კოალიციის წრაფვისგან, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს თემები ერთმანეთთან კავშირში არ არის და არ ვფიქრობთ, არ მიმაჩნია სწორად, რომ ჩვენ ამ დისკუსიას უნდა ჩავყვეთ. კოალიციაში რომელი პარტია იქნება და რომელი პარტია არ იქნება, ეს ასევე ერთი დეპუტატის გადასაწყვეტი არ არის, ეს კოალიციის პარტიებმა უნდა გადაწყვეტონ ერთობლივად. რა შეიძლება თვითონ ეს პროცესები კოალიციისთვის რამდენად არის ამაზიანი? Ну, შესაძლოა იყოს არასასიამოვნო შეფასებები ჩვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ კოალიციის წევრები გამოხატავენ სხვადასხვა პოზიციებს, მაგრამ თავარი არის ის, რომ ჩვენ პრობლემებს არ უნდა გავექცეთ რესპუბლიკური პარტიის პოზიცია ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ პრობლემებზე თვალს არ ვუჭავთ და საჯაროდ ლაპარაკობთ იმაზე, რასაც თვლით რომ გამოსასწორებელი. და პოლისაბჭოს თემაზე არის თუ არ საუბარი, რომ ეს დაპირისპირება თუ რა ხდება, განხილული იყოს პოლისაბჭოს ხდომაზე. ამაზე იყო საუბარი ბატონმა გიაულსკიმას, ქართული ოცნების ფრაქციის ხელმძღვანელმაც ისაუბრა ამ საკითხთან დაკავშირებით და მე ფიქრობ, რომ სწორედ ეს დისკუსია გადაინაცვლებს პოლიცსაბჭოს რეჟიმში, იმიტომ რომ უნდა დასრულდეს, ვთქვათ, ერთმანეთის მიმართ მსგავსი ტიპის განცხადებების კეთება, რაც კეთდება ამ თვითონ ქვეყანაში. და ასევე რესპუბლიკელებთან დაკავშირებით თქვენი განცხადებები სამთავრობოს დატოვეთ და მინისტრის მოადგილე სანდრო ბრეკაძე. ან თემასთან დაკავშირებით ეს სრულად გაურკვეველი ამბავია, სრულად დაუსაბუთებელი ამბავია, იმიტომ რომ რესპუბლიკელებს არ დაუნიშნავთ და მისი დანიშნვის დროსაც ნამდვილად არ ვიყავით ბედნიერი, მაგრამ არაფერი კავშირი რესპუბლიკელების მის დანიშნვასთან და განთავისუფლებასთან უბრალოდ არ არსებობს და მას არავითარი საფუძველი არ აქვს რესპუბლიკური პარტია და მითუმეტეს თავდაცვის მინისტრი დაანაშაულოს მის განთავისუფლებაში სამსახურში. და სანამ ამ განცხადებას გააკეთეთ და წინ უკვე სანდრო ბრეკაძე ჩვენთან იყო სტუმრად, ის საუბრობდა კონსტიტუციურ ჩანაწერზე ოჯახის სტატუსთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ უმრავლესობა ერთიანია გარდა რესპუბლიკელებისა, რესპუბლიკონები ჭეჭმარობენ. ანუ როგორია თქვენი პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ სანდრო ბრეკაძე სურს, რომ ყურადღება მიიპყროს მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ძმ კაფეო და აგრესიული განცხადებებით. მე სხვა კომენტარი ამასთან დაკავშირებით შეუძლებელია გავაკეთო. რაც შეეხება ახალ ან მოსამართლეთა დაკითხვის ახალ წესს, ანუ რა იცვლება მოსამართლეთა დაკითხვის ახალ წესს, რა იცვლება არსებითად ამასთან? ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, იმიტომ რომ დიახ, უნდა ამოქმედდეს მოწერთა დაკითხვის ახალი წესი, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე რომ განაცხადა, რომ კვალიფიკაციის და შესაძლებელი იქნება ამ წესით მოწერთა დაკითხვა, რას გულისხმობს ეს? დღევანდელი სასამართლოს კოდექსით მოწმეს ჩვენებას აძლევს ნებაყოფლობით. თუ ის არ იძლევას ჩვენებას ნებაყოფლობით, მაშინ საგამოძიებო ორგანოს უფლება აქვს ის დაკითხოს მაგისტრი მოსამართლის წინაშე, რაც უდრის სასამართლოს წინაშე დაკითხვის პროცედურას. ამიტომაც დღეხვალიდან და რეალურად საქართველოში იწყებს ბრძალზე მაღალი სტანდარტებით მოქმედი სისხლის სამართლის საპროცესო ნორმები, რომელიც უზრუნველყოფს მოწმის ინტერესების დაცვას. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროცესში არის ის, რომ მოწმე
ურთიერთსაწირნო სისხლსამართლის საპროცესო კოდექსში, სისხლსამართლის კოდექსში უკონსულტაციოდ შეიცვალა მუხლი ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებისა და პასუხისგებლობასთან დაკავშირებით. დღეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ცრუ ჩვენების გამო მიეცეს ადამიანს პასუხისგებლობაში. ეს რას ნიშნავს? მაგალითად, ცრუ ჩვენების მიცემა გულისხმობს განზრახ ცრუ ჩვენების მიცემას. და ხშირად ჩვენ ვიტყოდით მოწმე იმის, როდესაც ადამიანს შესაძლოა, თქოს მოწმე შესაძლოა სხვა ანუ ემოციურ მდგომარეობაში სხვა ჩვენება მისცეს, მაგრამ მერე მას ასე ვთქვათ დამშვიდების შემდეგ რეალურად აღადგინოს ფაქტები და ასე შემდეგ. წინა ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენების შემთხვევაში პასუხისგებლობის არსებობისას მოწმე კარგავ და შესაძლებლობას რეალურად სწორი ჩვენება მიეცა, იმიტომ რომ პირველ ჩვენებასთან იყო მიმული, რადგან მას შეიძლება და დაკისრებოდა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა. აქედან გამომდინარე რამდენიმე ფაქტორი, ის რომ მოწმე იკითხება ნებაყოფლობით და თუ მას არ სურს ჩვენების მიწება, ის შეიძლება დაიკითხოს მაგისტრი მოსამართლის წინაშე და ის არაგებს ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებისთვის პასუხს და ის აგებს მხოლოდ და მხოლოდ ცრუ, ანუ განზრახ ცრუ ჩვენების მიცემისათვის პასუხს, გაცილებით უფრო მყარი სისხლის სამართლებრივი გარანტიები საფუძველი. ამ ახალი სისტემით ის რა პრობლემებიც იყო აქამდე, რომ მოწმეს ეწოლით მიაჩნია ჩახსნა, ეს იხსნება? დიახ, სწორედ ეს არის მთავარი ამ ცვლილებებში, რომ იხსნება ვერც საგამოძიებო ორგანოებიდან ახორციელებენ ზეწოლას, იმიტომ რომ ვერ ეტყვია, რომ ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენების გამო მიეცემ სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში. ცრუ ჩვენებაც ახალი სასამართლო გადაწყვეტილებით უნდა იქნეს დამტკიცებული და შესაბამისად მოწმეს ვერავინ ვერ აიძულებს პოლიციის განყოფილებაში მისცეს ჩვენება საკუთარი ნების საწინააღმდეგო. ანუ მოწმე სად მისცეს ჩვენება? ამას წვეთს პროკურორი თუ თავად მოწმე? მოწმე თუ მისცემს ნებაყოფლობით ჩვენებას ის გამოძიებასთან ითანამშრომლობს და მისცემს საგამოძიებო ორგანოებს ჩვენებას, ხოლო თუ მას ექნება სურვილი, რომ მაგისტრი მოსამართლის წინაშე იქნეს დაკითხული და უარს განაცხადებს, ასე ვთქვათ, საკუთარი ჩვენების, ანუ მოწმის ჩვენების მიცემაზე, მაშინ უკვე საგამოძიებო ორგანოს აქვს უფლება მოითხოვოს მისი სავალდებულო დაკითხვა მაგისტრი მოსამართლის წინაშე. ანუ როდესაც მოწმე აცხადდება და ურჩობს ასე ვთქვათ საგამოძიებო ორგანოს წინაშე, მაშინ საგამოძიებო ორგანოს ის მიიღავს სასამართლოსთან დასაბამი. და კიდევ ერთი სიახლე, რომელზეც რამდენიმე ხნია ხმაური მიმდინარეობს, როგორც არასამთავრობო კუთხით, ასევე სამთავრობო კუთხით, ეს არის დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოს შექმნა. ანუ რა საჭიროა დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოს შექმნა, როდესაც არსებობს შიდა აუდიტი და სხვა პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ბატონი თომას ჰამერბერგის ასე ვთქვათ რეკომენდაციებში მითითებულია დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოს შექმნის ასე ვთქვათ რეკომენდაცია, იმიტომ რომ ძალზედ მნიშვნელოვანია სწორედ ჩვენი წარსული გამოცდილების გათვალისწინებით არსებობდეს დამოუკიდებელი ორგანო. შიდა გენერალური ინსპექციები მაინც არ არის დამოუკიდებელი, ისინი უშუალო ხელმძღვანელს ექვემდებარებიან, ამიტომ ისინი თავად მოქმედებისას სრული თავისუფლებით ვერ სარგებლობენ. სწორედ ამიტომაც არის ხაზგასმული იქ, რომ ეს უნდა იყოს დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანო, რომელიც დამოუკიდებლად არავის ქვემდებარე არ იქნება და შეისწავლის სამართალდამცავი ორგანოების საქმიანობის კანონიერებას და ჩვენ მოქალაქეებს ექნებათ განცდა, რომ დაუსჯელი არც ერთი, ვთქვათ, ძალოვანი უწყების, პოლიციის ან ასე შემდეგ ხელისუფლების წარმომადგენელი არ დარჩება. და მე შეიძლება ორი საკითხი მინდა დავამატო. ერთი არის ის, რომ კვლავ პრობლემად რჩება ქვეყანაში ქალთა მიმართ ძალადობის საკითხები. თქვენ იცით, რომ სამი დღე იყო გატაცებული 17 წლის არასრულწლოვანი გოგონა. მე ვფიქრობ, მე მოუწოდებ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ მაქსიმალური ძალისხმევა გასცენ იმისათვის, რომ ის დააბრუნონ სახლში მშობლებთან, იმიტომ რომ ის ჯერ კიდევ ბავშვია და ბავშვის უფლებებით სარგებლობს. მით უმეტეს, როდესაც ეს ასე ვთქვათ გადაცება მოხდა მისი ნების საწინააღმდეგოდ და ცალსახა ძალადობის ფაქტი. და კიდევ ერთი გუშინ წინ წავიკითხე ინფორმაცია, რომელიც ეხება ტყიბულის მეშახტეებს, ეს იყო ამაზრზე ინფორმაცია, სადაც მეშახტეები ამბობენ, რომ მათ კარებს უკეთავენ გარედან. მე მოვითხოვ, რომ შეიკრიბოს აუცილებლად სამხრივი კომისია, შრომის ინსპექციის სამხრივი კომისია და შეისწავლონ ეს საკითხი, იმიტომ რომ არ შეიძლება 21 საუკუნეში საქართველოში ასეთი მოყრობა იყოს დასაქმებული ადამიანების მიმართ. მნიშვნელოვანია, რომ ეს ფაქტები იყოს შესწავლილი, იმიტომ რომ არ მგონია მეშახტეები, რომლებიც იქ მუშაობენ, ითხუებოდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ მათ გარედან კეტავენ.